მოგესალმებით, ხოლმე ხოლავსი ბრუნდები ჯედი ეხუთის მორგი ეპიზოდით, სადაც უნდა ავიკიდოთ 100 პოლიციის ვარსკვლავი და ვნახოთ რა მოხდება და როგორი სიტუაცია იქნება ქალაქში. ჩვენ უკვე ავიკიდეთ 10 პოლიციის ვარსკვლავი, შემდეგ 50 და ეს იქნება რაღაცა სასწაული ალბათ რა, ეს 100 ვარსკვლავი უკვე ყველაზე ისეთი გადაზედმეტებული იქნება რა თამაში. უბრალოდ აი სად უნდა დაეტიოს ახლა ეს 100 ვარსკვლავი, ეგ მაინტერესებს პირველ რიგში. შემდეგ კიდე ნახოთ რა იქნება ქალაქში რა. Ну, профессора да я массивосо обсакидების შემდეგ აბსოლუტურად ყველა მოქალაქე იქნება ქაოსში, როგორც ვიცი. და სადაც არ უნდა ვიღოთ ნებისმიერ ადგილას შეეცდებიანო ჩვენ მოკლან იმის გამო, რომ ჩვენ ყავს აგდებული ამდენი პოლიცია და გამოვიწვიეთ ეს ქაოსი და რაღაცები რა მოკლედ. ახო, უცებ აი სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ აი ამ პოლიციელების აკიდებაზე და რაღაცებზე, დალაიქეთ ეს ვიდეო და ჩემი არხიც გამოიწერეთ თუ არა გაქვთ გამოწერლი ჯერ კიდევ. ამ მექანიზმის სიგადაგდება არ მინდოდა და დავიბრუნოთ ისე ვჯობია. ესე. ნუ ეხლა რომ პოლიციელებს ავიგიდებ აქთან ასვარსლავს, ამ მექანიზმიდან აღარაფერი აღარ დარჩება, მაგრამ აიც. უგდავება ჩართული მაქვს. ყოველ შემთხვევაში მაინც მოუკლავენ ახლა ესენი, მაგრამ იყოს რა და ნახოთ რამდენ ხანს გაგვეძლებინებს რა ეს უგდავება. 100 ვარსკვლავის შემთხვევაში და თან ეს მოქალაქეები კიდე ცალკე გაგიჟდებიან რა იმის გამო, რომ ამ ხელა პრობლემის გამოვიწევთ ახლა რამდენიმე წუთში აბსოლუტურად მთლიან რუკაზე რა. სადაც არ უნდა გადავიდეთ არ ექნება მნიშვნელობა, მაგრამ ეს რა არის? ეს ახლა რუკა გაიბაგა რაღაცა. ხო რა, სადაც არ უნდა გადავიდე ახლა აქ ნებისმიერი ადგილი იქნება ქაოსური. არა ვიცი, საერთოდ დავიწყოთ, მე მგონი ჯობია რომ უდაბნოს ქალაქში გადავიდეთ აქ. იმიტომ რომ ყოველთვის აი ესეთი ცენტრალური ქალაქიდან ვიწყებ ხოლმე ამ ეპიზოდებს. აი ხა მოდი ვცადოთ უდაბნოში როგორი ამბავი იქნება, ეგ მაინტერესებს. წავედით. აი ესეთ სოფელში გადმოვედი რა, ქალაქი არ ყოფილა აქ. სოფელი არის რა უბრალოდ და აქიდან დავიწყებ ახლა ეს დღევანდელ ვიდეოს. ნუ როგორც ხედავთ, 10 პოლიციის ვარსკვლავი გვყავს აკიდებული. აჰა, კიდე მოემატა. ესე დროთა განმავლობაში რა თქმა უნდა მოემატება და მოემატება ახლა ამ რიცხვები, მაგრამ მაგის არ უნდა შეგვიშინდეს. საბოლოო ჯამში ეს რიცხვები გადავა 100-მდე რა. როცა იმედია დაეტევა ეგრე, ბიჭო რა, როგორ იმატებს ახლა. არჩერდება ეს რიცხვები და აჰა, პოლიციელები ძალიან აი ესე რომ დავეჯახოთ და გავწიოთ სოფლიდან. არა, ხოლმე მოქალაქეები მანქანები არ იწყებენ იგი აქედან გაქცევას და ორივე საბურავი გამიფიჭდა. ორივე საბურავი გამიფიჭდა, მინდა რომ ეხა სადმე ცოტა უფრო დასახლებულ ადგილას შევაფარო რა თავი დროებით. ეს არა, ეს გეგმაში არ მქონდა. ერთი საბურავი არის ჯერ ჯერობით განხეთქილი და მეორე და მეორე არაფერი არ ჭირს მეორეს. პოლიციელს აჩამი არ ახეთ. აქ შემოვიდეთ ახლა ფერმაში. ბიჭო ისინი ლეებს აკეთებენ, ოღონდ მე დამიჭირონდა. თავის თავსაც კი აგდებ ეს საფრთხეში. არა, ეს ქარხნებია. სახლები მაინტერესებს ახლა მე. ეს მე მგონი სპეცრაზმენია რა. არც სად არის ბიჭო ეს სახლები? არ ვიცი რა, ძამი. აქ ნამდვილად მომწონსულა. ან აქ უნდა მოვიდე. ხო, და სავარაუდოდ აქ უნდა მოვიდე. აქ თუ არ მოვა, მაშინ გადავიდეთ. აი, ნუ თუ გამიშვეს ახლა ამათმა კი გადავა. და ბანკანი და გადარჩა როსა ნახეთ. ჩემდობა ეს რა დაიმართა ხა? ესეთ მდგომარეობაში არის ჯერჯერობით მანქანა. აი პოლიციელები სავარაუდოდ აქ შემოვარდებიან, არ დააკლებენ აქაურობას. არა, ჩვენ რა თქმა უნდა ადგილობრივებს უნდა დავაყაროთ ახლა, რომ გაიზარდოთ რა, რაც შეიძლება მეტად ეს რიცხვი და 100-ზე გადავიდეთ. აჰა, აგერ მეორე დავდიდე, ამასაც მოვკლავ რა თქმა უნდა. ყველას დავხოთ სამიმენა. დავი, დამჩერები სად არის ნება? აი ესე.
Dava şimdiki. Bu şimdiki sapıya. Artık yarış kası bir açan ha. Ya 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 polis yedim. Sakaryan. Udam nasıl çok şir ya ya. Tanrım ki yanı çana da. Egre uga tesi ya. Bir çoğram denme dama para da kedi. Saat bir toy evliyiz. Çipe bir avı iç oturtko. Ram den yer ya da kedi. Sonra da rağı çukur gösert o bir yarı. Ram. Udam nasıl sakla başı yıkan polis yedim. Sakit deme. Kalak şehrisi de akibet size bir tüber. Davi galit çoda arıyoruz. Polisiyle bir gavi galot. Rok bollum de şey yüz ose hays. Varsı klavu bir. Ara. Ete iki tanına gadavi değil mi bana? Bu gayim odu gadavi det. Nakhut mayın sik trahte va. Etrat dam palin gatsa nakhut ve gular miş köpe. Ah ya tüke va esra. Can ziyan taviz mankan ya. Ese o şey var dot. Ama şu yer ha. Kuelas da kutsa, pico. Neyse. Ese tasse megobre bo, asi ve varsklavu yavi gidi. Çemi nakit rambavu ya, kukwe. Kaçere be ağırgısı nakda. Modi tankiru avakhi ote havapşi amat. Üpro kargi harikine va. Tanki moidat, pico. Ay adamiyanımız gamoydu nuke xel getebit oğlum. Mara şene ham tanks. Me momsem. Ay modu esin me çavale ham taksi jobia. Tanki çöni ya. Da er hatimena. Sadar ya biçu agara oyna gırçes mengoli. Ara. Esen iki esruyan ekhartmanız bana. Sobi sadaryan. Ara ra, nu mengali jobdaro khalakshi davchenili qavi, ara. Ara biçu ay. Adgilobrive chaukhotsiat isin. Chariskatsebi ak. Qvela chariskatsi imat mouglobta tanki tsamketkes. Jigrebi arian. Ara amas mais qavi qolok. Gadmovidit aba. Shebolilebi akidan. Ha davay, ama tavakalı be. Ram deni arayan çemi nakit. Çarış katı marto meki yakarım esruyan nakit. Çoğulun biyo da, zaa çoğulun biyo da adam yanıksa sesruyan bana. Konu ya çoğun suru ekhame kalakşi gada uydi. Kalakşi ya çoğun suyan konu iro gada uydi. Doro, iyi kupro uvar esiyan bavu ikne va. Akka iyi gavi git, kola perüs yo. Zavet teha kalakşi. Kalakşi var uke megobre bu da. Hak be ura duvar esi rağıtsiye bihte va nakit. Bu adam yani bir kutsa hem bir yer yanak da. Bu sayı mankan ötürası şu bir daha mukavet. Eka çemi mokla onda tu ar. Bir çoğda çemi mokla nakit. Çağrıs katıp seni sürü yan. Kuyen mekhe bize rağıt seriz. O ikne besenim o işi orun ra. Ama imadı çen zavakar ot. İki deran de niyar yan. Ay çemiz gamu zaha çoğulu biyot. Sen bu kallako omidi ayıcı. O diyorum da kinen çoda. Rom moşoro bit gada uydu da ilk nakut. Rakh de var ha. Ay magalata da sigar uydu da kiten. Akatsar yan. Ki bicu akatsar yan eseni nakut. Hazri yara. Ay sakla bit yan sigamu diyan. Yara gebit. Ha tavsi çavin tu. Etmen sesru yan eka. Spesiyalına da gori gavi. Ha, nu aşkara da ertmen sesruyan spesiyal oldu. Doğru. Meha ilk vapşi yara var da nakit rakti bak. Da ikro gada uydu eha. Kide uvarisi muhtemel miyim gani. Çetsil motu diyalı makane bir dadi yan bir da bir. Ha, en sonunda mogla tuva hiç böyle. Nakit rakşo bir yan. Birçok eseni güne bir kapı lan. Esam jaris katsa bizi uvar esen bir yarı yaklaşı. Dayı ketsi Franklin eğe çöğe nak arunda mobdet. Ara utar çem de başta. Bebom raga azro nak et. Tübro su kanikalı yarı veri gavi ge. Ara su kanikalı kopu da. Tü
Bu bir yerde cidda diyordu. Siz zava goret. Neyse. Gelme de viran her şekilde kanı. Daha viran her. Çok belgen her yani seni. Zavu ipte gidiyoruz. Ondan makan itka da uydu tekrar. Makanı bir ufası var ya da onu koyalım. Doğru. Ben sarı ulu bari seka kalırsın. Neyse. Daha kötü bir soğuk ne pişir o görürsek mi? Ağabey işgari katsa bir çok. Kallakçı yaktı bana eseni mardo merodan demin. Sabur ağabey pişir biz de mi pişir o mazlamak siz tam bilebilirsin. Öyle olur mu? Kapı çoğun sabur ağabey de vegar uyarım valla uğrat. Allah ya tramba uyuyor. Sen de çarına kadar uydu. Hazır yarabey şirti de gibi yarı çıkıyor kalmamış. Halk gari talisi yarağı bilgi ama sulla ise stilo erdoğandis moklas. Ayız megon su duyat gül yarın. O duyak şu çevret. Sen mi yakma kanı dava kanot? Ha davay. İnsta darisi okun ceri kavgot. Aha. Çaris kat sebeyim benim modiyan da modiyanlara. Verga unglav da bir yanı. Kayseni yakavros verga atsın var efendim. Anam yer mi? O da bir savar oldu da sese ilk ne var ha? Ne süzen hali? Ahar artık bu amanı zama kala. Well on mesuris. Daha oydu ya çelim sadar yine bak. Ezra nayla kadar çabildi. Ay ekleyici ben tavarı gartamayım doğru. Tanke bir kalak şişem ayıman es. Es uber avuyuz. Peki yarı ya. Kalak şiş tanke bir çarış etse bir arşem o diyordun en de. Ay arşem o duyan ki yara. Sada çabı vertmene hepsi çıkan uyuzak hemen de ise içem olayım. Mara isen yedi çok. Hazır yara. Şuna şeyle bu mom klan eka vabşe mi yamatma. Reyk vabşe yarmaz olsun. Havu ediyor ki da. Her arayışı gamur uçuluğu sadmi ayı çağırsa da ayı bridos ra. Viski gizas işe muhtemel okuyla onda mogla uç öyle. Burada ben mogla ver. Ama şu ağam ite kavins kada uçeba amı zolaz. Şesat zuluaro ek dat on ra o şesat çalina. Kalkse van rağatsa egeti şet zon gidi var ha. Onda kada uçer olur. Onda sayıda kada vardı ya. Şans yaram oks. Şans yaram oks. Ne nara nairi. Daha iyi gram o laf erik çemdi. La naira da var gidi tuz halı. La hitra sığar mesuyan. Bisi gibi çekik var aşem kavit. Modu inu sad mi yak tavimalle bir yaka droi bit. Suara onda yavak eti var uçsi. Sen morça damal va. Davetit da RPG xiyot viqatsas. Aman. Tavi iPad katik ba. Ara biçora tavi iPad ta tankidan nesuyam. Au ikasla imene vapshe arqis. Ara udara de xaro mogla. Ay tovar ara. Ay şu gavit. Rahatsız ne var ne var. Sen magreda sonra bize hesetin. Polisiyle bir saki ne var. Skami muhtadacı tavşi. Hayır turme. Visi damsa kure biti suryana merak edersin. Ayı suku marhlas zedmeti yarı. Vertiplene bir daima da zan çoğulu veriyor. Naket. Agir ersetim yadgani. Hohoho çembi. Eseni vineye bir yarı yan birçok pilot emin dayı karo. Çambo vakti o ikiden.
Aa, piloti sad arı yıxa. Ara, isi de çam oldu yandana. Ara, bir çora çam olak deri, çam olak bir çam olak. Vegar su xede bi uber axte ba. Mogu duyt ra. Harku de bi yanı vera. Yığıt çam olak deri, yığıt çam olak deri ikiden. Ha, ki. Yığıt çam olak deri. Ay kere. Ama ismi oris adar. Ki isiç mogal. Ki derti mogda. Hapetkli ra eha. Egere. Ay orim tavarim teri mavşoret. Rodiz yasırıldı baya esu olaferin nagılı dar vitsi. Hiç orra. Rao bedure ba. Ես մեն գոնի ախալի սատուրթովեմ եմ ապշի ուգ է Կիտ է վիղա մոգլա Արարա իմ են ազրի արարք Մոգլես Կամո ուի դատման իչ չեմ մոգլա Nu ես ռոլը մի սայդան գձելդեղա, գիտեն աղմ դարությի մարա Այդ հավի դամանը դետերտի ծամի շեմ եշուտ Հարա պիչ ոս են իար գձելև են Մոգալաք է բիար գձելև են, հա խոազի խարդ Իս համդենի ճանիսկա ծիարի Մոգլ է դակինան դագմշիտով է բիտ մեկո պրեպովուկ է, իմ է դիմոսրում մոգից ոնա տղամանդելի էպիզոդիտ ոգրի արիս դա լայք էտ չեմ երհեց գամույից արետ դա դա կոմենտարետ պենի ազրի տղամանդելի գիոսան դակավշիրայի